When us met Radio Zolkalax Dalgaze FM Ashwidi Datsra, Gadatemam Telitre, Da Rubrikashis Tomari, Chantres Visaubrebt, Meta Scientereso Temaze, Mugacentrum, Sakartolos Parliament, Mesame Mosmanit, Damt Gitsa, Martwis, Motsmobis, Kamustis, Realur Pirobepshi, Chabarebis, Damupedebis, Registratis, Shesheb, Anon Shesatanit, Shrileba. Sakzo Mudrobish, Saheb, Sakartolos, Anon Shesatanit, Shrilebis, Baggets, Romerits. Martwis მოწმობის გამოსვლის რეალურ პირობებში ჩაბარებას და მოპედების რეგისტრაციას ითვალისწინებს პარლამენტმა 81 ხმით დაუჭირა მხარი. Კონკრეტულად რა ცვლილებებს და სიახლებს ითვალისწინებს საგზაო მოძრაობის შესახებ კანონი ამ თემაზე ისაუბრებს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს რეგიონული დეპარტამენტის ქუთაისის მომსახურების სამსახურის უფროსი დავით გაბელაშვილი. Მოგესალმებით ბატონო დავით და მადლობას მოგახსენებთ რომ ჩვენთან მოგბძანდით დღეს ამ თემაზე სასაუბროდ. Მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მსმენელს. Ხო, აი ძალიან საინტერესო ცვლილება და ასე ვიტყვი საჭირო ცვლილებაც არის ეს და აი მოკლედ რომ გითხრათ და შემდეგ უკვე გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. Როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს პარლამენტმა საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში შეიტანა ცვლილებები. Რომლის მიზანია საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შესახებ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების აღსრულება და რა თქმა უნდა საგზაო მოძრაობაში მეტი უსაფრთხოება მასში მონაწილე პირებისათვის, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთი უპირველესი პრიორიტეტი არის. საქართველოს გზებზე არსებული პრობლემების მოგვარება თითოეული ჩვენთაგანის მიზანია. ამ კანონპროექტის მიღებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო დანერგავს გამოცდის ისეთ მეთოდს, რომელიც აპრობირებულია მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში და რომელიც ჩვენს კანონმდებლობას გაუთანაბრებს ევროპულ კანონმდებლობას. კანონპროექტის ერთ-ერთ მთავარ სიახლეს წარმოადგენს მოპედის მექანიკური სატრანსპორტო საშუალების დეფინიციაში მოქცევა. ცვლილების შედეგად მოპედი დაექვემდებარება კანონმდებლობით დადგენილი წესით რეგისტრაციას და მის სამართავად პირს დაჭირდება ახალი AM კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობის აღება. კი ბატონო, და ეს AM კატეგორიის ხო, ეხლა რო ვისაუბროთ AM კატეგორიის მართვის მოწმობაზე, რა ტიპის მოწმობა, რა, ესე იგი, ამ დეფინიციაში რა ცვლილებებია მოქცეული და ცვლილების შედეგად მოპედი რომ დაექვემდებარება გასაგებია. და ანუ მის სამართავადაც ახალი იქნება აუცილებლად ახალი, ხო. და მოდით აბა ამ რო ვისაუბროთ მონაცემებისგან რა მონაცემებით განისაზღვრება მოპედი და როგორც მექანიკური სატრანსპორტო საშუალება როგორ შეიძლება რომ იყოს. მოპედი არის ორი ან სამთვლიანი მექანიკური სატრანსპორტო საშუალება, რომლის სიჩქარე აღემატება 25 კმ/სთ, მაგრამ არ აღემატება 45 კმ/სთ. ასევე შიგაწვის ძრავის მუშა მოცულობა არ უნდა აღემატებოდეს 50 კუბურ სანტიმეტრს. დიახ. Da amashi shedis vtkvat ramden samtvliani mekanikuri satransporto sashvaleba rom ai am monatsemebit shedis rogorc ortvliani aseve samtvliani mekanikuri satransporto ki anu teknikuri monatsemebzets ro visaubrot ekha romeli teknikuri monatsemebi unda akmaqopilebdes ro am kategoriis samtvliani mekanikuri satransporto sashvalebis shigatsvis zravis maksimaluri simzravle არ უნდა აღემოტებოდეს 4 კილოვატ საათს ორთვლიანი ან სამთვლიანი ელექტროძრავიანი მექანიკური სატრანსპორტო საშუალების ელექტროძრავის სიმძრავლე არ უნდა აღემოტებოდეს 1 კილოვატს, მაგრამ პირიქით უნდა აღემოტებოდეს 1 კილოვატს, მაგრამ არ უნდა აღემოტებოდეს 4 კილოვატს. აჰა, გასაგებია. და სამთვლიან მოპედთან გათანაბრებული მსუბუქი კვადროციკლი კიდე რა. აჰა, ეხა ძალიან მოდაში შემოვიდა პრინციპში, ხო, კვადროციკლები და განსაკუთრებით ხო ახალგაზრდები არიან და სამთვლიანები სხვათაშორის. კი, ბატონო, და ამის სამართავად აუცილებელი არის რომ ესე იგი AM კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებებზე რაზეც ვისაუბრებთ, აუცილებელი არის ახალი AM კატეგორიის მართვის მოწმობა. Da im shemtkhovashi tu magalitat maqs me sva tipis motsmoba. Shemizlia to ara ro marto magalitat mopedi da musubuki kvadro. Da bismieri kategoriis an kve kategoriis martvis uplebis mkhone adamians upleba aqs martos AM kategoriis satransporto sashualeba. Gasagebe da romeli tsridan ari es dashvebuli, vtkat vitsit ro vtkat 16 tsridan ogon mshoblebis zedamkhedolobit ari cheulebrivi da am shemtkhovashi rogor aris. ესე იგი, AM კატეგორიის მისაღებ გამოცდაზე დაინტერესებული პირი 16 წლის ასაკიდან დაიშვება. და რა ტიპის გამოცდას აბარებენ ესე? აბარებს მხოლოდ თეორიული ტიპის გამოცდას აბარებს. აჰა, ამ შემთხვევაში პრაქტიკული ნაწილი. პრაქტიკული ნაწილი ამ შემთხვევაში
სავალდებულო არ არის, მხოლოდ თეორიულ გამოსთასაბარი. დასაგები. ბატონ დავით, როდი დახდება სავალდებულო მოპედისა და მსუბუქი კვატრო ციკლის მართვის მოწმობის აღება? 2022 წლის 28 მარტის შემდეგ ხდება, ხოლო მანამდე ამ კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობაზე შეუძლია ნებაყოფლობით გამოვიდნენ კანონის ძალაში შესვლის დღიდან. ხოლო 28 მარტის შემდეგ აუცილებელი იქნება როგორც რეგისტრაცია, ასევე AM კატეგორიის სატრანსპორტო საშუალების მართვის მოწმობის აღება, თუ იმ აღნიშნულ სატრანსპორტო საშუალებებს მართავს ადამიანი. გასაგებია. და ალბათ საინტერესო იქნება საფასურიც, ხო, რა ღირს ამის მოწმობის გასვლა, მოწმობის ერთჯერადად პირველ ეტაპზე AM კატეგორიის თეორიულ გამოცდაზე გასვლა უფასო არის. გასაგებია. ეხლა რო ვილაპარაკოთ AM კატეგორიის რეგისტრაცია როგორ ხდება და რა აუცილებელი საჭიროებებია მაგისთვის? როდიდან ხდება ჯერ პირველ რიგში ეს ვილაპარაკო? კანონის ძალაში შესვლის დღიდან 2022 წლის 28 მარტამდე მოქალაქეებს საშუალება ექნებათ ნებაყოფლობით დაარეგისტრონ მოპედი, რაზეც ვისაუბრეთ, და მსუბუქი კვადროციკლი, როგორც მომსახურების სააგენტოს სტრუქტურულ ერთეულში, ასევე ტექნიკური ინსპექტირების ცენტრებშიც. გასაგებია. და როგორ ხდება ამისი დარეგისტრირება? რეგისტრაციის პროცედურა მოიცავს სატრანსპორტო საშუალების საექსპერტო შემოწმებას პირველ რიგში, სახელმწიფო სანომრე ნიშნისა და ტექნიკური პასპორტის გაცემას. გასაგებია. თული პროცედურები ჩვეულებრივ რეგულაციებში მოექცევა, როგორც სხვა სატრანსპორტო საშუალება. კი, მაგრამ აქამდე თუ ეს არ იყო სავალდებულო, ეხლა უკვე სავალდებულო ხდება. ძირითადად ეხლა 2022 წლის 28 მარტიდან უკვე სავალდებულო იქნება. მანამდე შეუძლიათ მოქალაქეებმა ნებაყოფლობით წარმოადგინონ და დავარეგისტრირონ, მათ შორის მართვის მოწმობის აღებაც შეუძლიათ კანონის ძალაში შესვლის დღიდან. და რა ეღირება ამ მოპედის აბსუბუქი კვატროციკლის რეგისტრაცია? ანუ კანონის შესვლის დღიდან, როგორც თქვით, მოპედის რეგისტრაცია 1 მარტამდე ისარგებლებს შეღავათით, ხოლო 2022 წლის 1 მარტის შემდეგ 60 ლარით განისაზღვრება რეგისტრაციის თანხა. აჰა, გასაგებია. ხო, ანუ ეს არის, არ იქნება დამოკიდებული, თქვათ, ხო, შესაბამისად მუხრუჭის სიმძლავრეზე და ასე შემდეგ, როგორც ჩაულებრივი მანქანები. ამას ექნება დაფიქსირებული 60 ლარი. კი. კი, ბატონ. ასევე სიახლე არის ის, რომ მართვის მოწმობა, ვისაც უნდა ჩაულებრივი აიღოს მართვის მოწმობა, რომ მართოს მსუბუქი ავტომობილი ან ასე შემდეგ, პრაქტიკულ ნაწილში უკვე მხოლოდ მოედანზე აღარ მოხდება ჩაბარება. თეორიული კი რჩება იგივე, მაგრამ პრაქტიკული ნაწილი იცვლება მოედანზე და ქუჩაში, გზაში. აი ახლა ამაზე ვისაუბროთ, ბატონო დავით, რა სიახლეები გვაქვს და რას მოიცავს მართვის უფლების მიღების გამოცდის რეფორმა? აღნიშნული ცვლილების საფუძველზე B და B მართვის უფლების მისაღები პრაქტიკული გამოცდები 2022 წლის 25 აპრილიდან ჩატარდება ორ ეტაპად. ძღოლ კანდიდატს, რომელსაც ჩაბარებული აქვს მართვის უფლების მისაღები თეორიული გამოცდა, პრაქტიკულ გამოცდაზე პირველ ეტაპზე გავა ისევ სააგენტოს დანაყოფში არსებულ დახურულ მოედანზე, რაც აქამდე ხდებოდა. აქაც გამოცდის წარმატებით ჩაბარების შემთხვევაში კანდიდატს მეორე ეტაპზე მოუწევს გამოცდა ჩაბაროს საგზაო მოძრაობის რეალურ პირობებში, რაც იძლევა იმის საშუალებას, რომ გავიგოთ თუ რამდენად ფლობს იმ უნარჩვევებს და საგზაო მოძრაობის წესებს, რაც აუცილებელი არის მძღოლობისათვის. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ B და B კატეგორიის მეორე ეტაპი ჩატარდება 2022 წლის 25 აპრილიდან, ხოლო სხვა დანარჩენი კატეგორიები ჩატარდება 2022 წლის 07 ნოემბრიდან. აა, გასაგებია, 7 ნოემბრიდან. აი, მეორე ეტაპი ხო გავა სხვა დანარჩენი კატეგორიებისთვის 7 ნოემბრიდან. გასაგებია და ალბათ იქნება შემუშავებული გარკვეული მარშრუტი, ხო? რითაც მოუწევთ გამოცდის ჩაბარება, ხა ესე ქაოსურად წახვიდე ქუჩაში, იმოძრავო არ იქნება ალბათ, ამას დააგეს. აი, როგორი? კი ბატონო, გესაუბრებით. რა შეეხება მარშრუტებს, სადაც მოხდება პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპის ჩაბარება, ქალაქში რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში, ის დამტკიცდება შესაბამისი ბრძანებით, რომლითაც განისაზღვრება ის მიმართულებები, რომლებზეც უნდა მოხდეს მეორე ეტაპის პრაქტიკული გამოცდის წარმართვა. ცხოვრების კანდიდატი დახურულ მოედანზე გამოცდის წარმატებით ჩაბარების შემდეგ გადაინაცვლებს, როგორც ვთქვით, რეალურ საგზაო მოძრაობაში და კომპიუტერული სისტემით გაივლის შესაბამის მარშრუტს. ქალაქში გამოცდის ჩაბარება
შესაძლებელი იქნება ყველა იმ მუნიციპალიტეტში, სადაც მომსახურების სააგენტოს ჩვენი სტრუქტურული ერთეულები არის, გარდა ზუგდიდისა იქ მიმდინარე საგზაო ინფრასტრუქტურის სამუშაოების გამო. აი, და ვიდრე არ დასრულდება. ხო, აი ყველგან სადაც ჩვენი სტრუქტურული ერთეული არის, ყველგან უკვე შესაძლებელი იქნება. ხო, ხო, ერთდროულად ამოქმედება და გავა საგზაო მოძრაობის რეალურ პირობებში. და ეს შეცვლის თუ არა ფას? ღირებულებას მართვის მოწმობისა. აი, ფასთან დაკავშირებით არსებული საფასურში ცვლილება არ შედის. თეორიული გამოცდაზე დაშვებისათვის ისევ და ისევ 40 ლარი არის განსაზღვრული, რომელიც ადრე იყო, რომელიც მოიცავს თეორიული გამოცდის მოქმედების ვადაში პირის პრაქტიკულ გამოცდაზე ხუთჯერ დაშვებას. აა, ხუთჯერ დაშვებას, ანუ პირველ ეტაპზე არის საუბარი დახურულ მოედანზე. გასაგებია, ხო. მოიცავს ამ 40 ლარს. აი მეორე ეტაპზე საფასური ემატება ახალ მომსახურებას და მეორე ეტაპზე არსებული რეალური საგზაო მოძრაობის პირობებში გამოსვლის ჩაბარებისათვის B-E კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებაზე ერთჯერადი დაშვება ხდება 90 ლარი. ერთჯერადი დაშვება 90 ლარი. ხო, ანუ აქაც ესე ვთქვა გამკაცრებული არის. ხო, კი. კი, გათვალისწინებული არის ის ყველა ნიუანსი და კომპონენტი და აი სხვა კატეგორიებზე 150 ლარი არის. შესაბამისად, ესე ვთქვათ, ეს ცენტრები, სადაც მიმდინარეობს სწავლება, ისინი გარკვეულ წილ საფასურს მოუმატებენ ალბათ თავისთავად ეხლა ესეც. აა, ვერ გეტყვით. ხო, ეს უკვე თქვენი კომპეტენცია არა, ნამდვილად ჩემი ვარაუდებია, ხო. და ესე იგი 18 წლის ასაკს მიუღწეველი პირებისთვის როგორ არის? ანუ 18 წლის ასაკს მიუწეველი პირებისათვის ეხლაც მოქმედებს შეღავათიანი პირობები და ეხლაც უფასო იქნება პირველი ეტაპი და მეორე ეტაპის პერჯერადი გასვლა, ოღონ ხოლმე პერჯერადი გასვლა. ბატონო დავით, გარდა ამისა რაღაც სხვა სიახლეებიც არის, ხო, მართვის მოწმობის აღების წესებში და აი ამაზეც რო ვისაუბროთ, ხო, რა სიახლეებია? გარდა ამისა სიახლე წარმოადგენს A2 ქვეკატეგორიის შემოღება. ანუ ეს რას ნიშნავს? რომელიც მოიცავს საშუალო სიმძლავრის მოტოციკლებს. აჰა. არის A1, A2 და შემდეგ არის A. ეს არის A2. და რა ტექნიკური პარამეტრები უნდა კონდეს ამ A2-ს? დიახ, მოგახსენებთ, მოიცავს მოტოციკლს, რომელიც სიმძლავრე არ აღემატება 35 კმ/სთ და სიმძლავრის წონის კოეფიციენტი არ აღემატება 0.2 კმ. აჰა. კმ/სთ. კილოვატს, ხო, გასაგებია. დაინტერესებული პირები A2-ზე დაიშვებიან 18 წლის ასაკიდან. აჰა, გასაგებია, გასაგებია. გარკვეული შეღავათები არის კიდე სოციალურად დაუცველი პირებისათვის. რა შეღავათებია ეს როგორია? აი, და საფასურის 50%-საგან თავისუფლდებიან გარკვეული პირები. კი ბატონო. ანუ მათ ესე იგი უნდა ირიცხებოდნენ ისინი დაუცველ სოციალურად დაუცველი ოჯახების ბაზაში და 70,000-ზე ნაკლები სარეიტინგო. 70,000-ზე ნაკლები ის უნდა ქონდეს სარეიტინგო, ქულა უნდა ქონდეთ რა. კი ბატონო, ძალიან საინტერესო და კარგი. ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეებია და მე ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ ეს სიახლეები განპირობებული არის მიზანი არის ამ ცვლილებების პაკეტის, რომ საქართველოს ევროკავშირის ასოცირების შესახებ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულების აღსრულება მოხდეს და კერძოდ მართვის მოწმობის თაობაზე 2006 წლის 20 დეკემბრის ევროპარლამენტისა და საბჭოს დირექტივის საქართველოს კანონმდებლობაში იმპლემენტაციის მიზნით. ასევე ჩვენს რადიო მსმენელებს ვეტყვი, რომ ვიდრე ამოქმედდება ეს ცვლილებები, მანამდე ჩვეულებრივი წესით მიმდინარეობს გამოცდის ჩაბარება, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული ნაწილი, როგორც იყო აქამდე, ისევ შეგიძლიათ, ვიდრე არ დადგება 2022 წლის 25 აპრილი. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, შეგიძლიათ, ვისაც ძალიან გინდათ ახლა იყოთ და ვისაც გინდათ, რომ თავდაჯერებულად და კარგად ატაროთ, აი ამის შემდეგ ჩააბაროთ ეს გამოცდები და ჩვენთან თემაზე სასაუბროდ დანდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს რეგიონული დეპარტამენტის ქუთაისის მომსახურების უფროსი დავით გაბელაშვილი. დიდი მადლობა ბატონო დავით. აი ხარეთ, გეტყვით რომ გამთხილდეთ ერთმანეთს, ერთ-ერთი პირველი არის ეს. კი.
ბატონო, აუცილებელია საგზაო მოძრაობის წესების დაცვა და სიფრთხილე, როდესაც მართავ და არა მხოლოდ მართავ, არამედ ვინც ფეხით გადაადგილდება. საგზაო მოძრაობის მონაწილედ ითვლება ასევე ქვეით მოსიარულეც და აუცილებლად ყველას მართებს ის დიდი ყურადღება და უნარჩვების გამოვლენა. ისე გადაგირბენენ წინ, მანქანის წინ, ან მაგალითად ზებრაზე, ისე ყველა ცალცალკე დადის და ხო, ესეც ძალიან დასარეგულირებელია. მოსიარულემ დაიცვას ეს წესები, ასევე ცხოვრება. დიდი მადლობა ბატონ დავით, წარმატებებს გისურვებ, წარმატებას უსურვებთ საქმიანობაში. მე შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს ტალღაზე FM 107.9.